საქართველოს შენობების საავიაციო პარკი საჭიროებს მოდერნიზაციას, განახლებას, მათ შორის დაგეგმილი არის 6 ერთეულის 25 ტიპის თვითმფრინავის გასხვისება, გაყიდვა. აღნიშნული თანხა მოხმარდება საავიაციო პარკის განახლებას, ტექნიკის მოდერნიზაციას. გაყიდვის დრო დადგენილი არ არის, არის დაგეგმარების პროცესში. Გადაწყვეტილება იქნა მიღებული, გამომდინარე იქიდან, რომ საფრენი აპარატები, აღნიშნული საფრენი აპარატები რამდენიმე წელი არის ექსპლუატაციის გარეშე, გამომდინარე იქიდან, რომ არ ექვემდებარებიან შეკეთებას და რემონტს. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ამოცანაა, რომ საქართველოს ყავდეს განახლებული საავიაციო პარკი და მოდერნიზირებული ტექნოლოგია.